Salome Samadashvilitan ertad gavagzelebt am temaze saubars. Velo sakartvelostvis deputati shemoguerteba. Zalyan didi madloba khaltno Salome. Rom madloba. Madloba tken rom khar tveni gadatsemis stumari. Tven dges movismineth aseve ganmartebebi khelisuflebis tsarmadgenlebis khridan konkretuad Irakli Qobakhidzis khridan. Isini tven vitsit rom zogadat aprotesteben im frazas rom Irakli Gharibashvili iqo dabarebuli kantslertan da aseve dges Gharibashvilma Qobakhidze Irakli Qobakhidzem tkva rom sakartvelo sheasrulebs ivnisis bolomde am dakisrebul movaleobebs tken rogor khedavt ramdenad aris es realuri da ჯერ რო ვთქვათ შოლცისა და ღარიბაშვილის შეხვედრაზე, თქვენ როგორ ფიქრობთ, დაიბარეს თუ მიიწვიეს? ხო, პირველ რიგში მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის მნიშვნელობა აქვს იმას, მიიწვიეს თუ დაიბარეს გერმანიაში საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის დროშა, აი ეს დროშა, რომელიც სხვა შორის ჩემს უკან არის ახლა, საქართველოს დროშამ იფრიალოს ევროკავშირში, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, სახელმწიფო და ეს მოხდეს სწრაფად. ეს არის ის, რაც აწუხებს დღეს საქართველოს ყველა მოქალაქეს. ამიტომ, როდესაც ღარიბაშვილი გერმანიაში ჩადის ცარიელი ხელებით და არ აქვს არაფერი სათქმელი იმის თაობაზე, თუ როგორ აპირებს ამ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მოპოვებას ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე წარმატების მისაღწევად, არ მგონია, რომ საქართველოს რომელიმე მოქალაქეს აინტერესებდეს იქ მიიწვიეს თუ დაიბარეს ღარიბაშვილი. კითხვა არის ერთი: რას აკეთებს ქართული ოცნება იმისთვის, რომ ჩვენ მორიგ ჯერზე არ დავრჩეთ კანდიდატის სტატუსის გარეშე? და პასუხი ამ კითხვაზე არის ასევე ძალიან მარტივი: არაფერს. სამწუხაროდ, ერთ სიტყვიანი პასუხი არის ამ შეკითხვაზე და პასუხი არის, რომ ეს ხელისუფლება ამისთვის არაფერს არ აკეთებს. გერმანია, მე ვიყავი გერმანიაში ვიზიტით ორი კვირის წინ. მას შორის მქონდა შეხვედრა კანცლერის მრჩევლებთან, იმ ხალხთან უშუალოდ, ვინც მუშაობს სწორედ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესზე. ჩემთვის გასაოცარი იყო ერთის მხრივ ის უკიდურესი კეთილგანწყოფა და პოლიტიკური მხარდაჭერა, რომელიც დავინახე მე ჩვენი ქვეყნის და ქართველი ხალხის მიმართ, და მეორეს მხრივ უკიდურესი შეშფოთება, რომელიც გამოავლინეს კანცლერის მრჩევლებმაც, ბუნდესტაგის წევრებმაც, საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ყველამ, ვისაც ჩვენ შევხვდით ბერლინში და უამრავი შეხვედრა ჰქონდა ლელოს დელეგაციას ბერლინში, სადაც ყველა გვეუბნებოდა, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსზე მწვანე შუქი ავუნთოთ თქვენ ქვეყანას, მაგრამ არსებობს კონკრეტული მოთხოვნები და ამ მოთხოვნების შესრულების გარეშე ეს მწვანე შუქი ვერ აინთება. ვის ხელში არის დღეს შესაძლებლობა, რომ შესრულდეს ეს მოთხოვნები და მწვანე შუქი აენთოს ჩვენ სახელმწიფოს? და ეს არის, რა თქმა უნდა, დღევანდელი მართველი გუნდი. ოღონდ, როდესაც ქვეყანას ხავს ხელისუფლება, რომელიც გეუბნება, რომ ჩემთვის ვინმე კორუმპირებული მურუსიძე და მისი კლანი ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, მიდიერა საქართველოს მილიონობით მოქალაქე, რომლის არჩევანიც არის, რომ იცხოვროს ევროპულ სახელმწიფოში, სამწუხაროდ შანსი იმის, რომ ჩვენ მორიგჯერზე დავრჩეთ ხელცარიელი, მორიგჯერზე დავრჩეთ კანდიდატის სტატუსის გარეშე კი არა, დავრჩეთ ასევე იმ უზარმაზარი ფინანსური დახმარების გარეშე, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს და თვითოე საქართველოს მოქალაქეს ესე სჭირდება, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსს როცა იღებს ქვეყანა, ფინანსური დახმარებას და ახლა მე თქვენ გერთვებით კახეთიდან საოჯახო ტიპის სასტუმროდან, რომელიც არის შექმნილი მშრომელი ადამიანების მიერ, რომლებიც ყოველ დღე დილიდან გათენებიდან დაღამებამდე შრომობენ საკუთარი შვილებისთვის და საკუთარი ქვეყნისთვის უკეთესი მომავლის შესაქმნელად. ამ ადამიანებს აინტერესებს, რატო არ უნდა ქონდეთ წვდომა ევროპულ ფონდებზე, რომელიც მისცემს მათ შესაძლებლობას, რომ ეს ბიზნესი განავითარონ კიდევ უფრო და მილიონ სხვა ადამიანს, რომელსაც აქვს სურვილი, ინტერესი, რომ თავის ქვეყანაში იცხოვროს, თავის ქვეყანაში იმუშაოს, აქ შექმნას დოვლათი და თავის ქვეყანასაც გამოადგეს და საკუთარ თავადაც. იმიტომ რომ მურუსიძემ უნდა წაგვართვა ჩვენ ყველას ეს შანსი, ყველას ერთად. ქალბატონო სალომე, ამ ფონზე ძალოს კორუფციაში ჩაფლულმა საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნვა, იმიტომ რომ რას გთხოვს ჩვენ ევროკავშირი? გთხოვს იმას, რომ კორუფცია არ იყოს ქვეყანაში და გადაიდგას ანტიკორუფციული მიმართულებით ნაბიჯები, სასამართლო რეფორმა გატარდეს, არაფერს არ გთხოვენ ჩვენ ისეთს, რაც არ შეჭirdება ჩვენ ქვეყანას და საქართველოს თვითოე მოქალაქეს. მაგრამ რაც არ ჭirdება ჩვენს ქვეყანას, არის ის ხელისუფლება, რომელიც დღეს მართავს ამ სახელმწიფოს და ამ ხელისუფლების შეცვლის გარეშე სამწუხაროდ
ამქვეყანას ევროპული მომავლის არანაირი შანსი არ აქვს კანდიდატის სტატუსზე, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს მიმდინარე წელს ევროპულმა საბჭომ. ქალბატონო სალამი, ბერკეტი არის ხელისუფლების ხელში ამ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, თუმცა მაინც რო ვისაუბროთ, როგორი არის ოპოზიციის როლი. თქვენ ამ ეტაპზე რა შეგიძლიათ იმისათვის, რომ თქვენ დაეხმაროთ ქვეყანას, ოპოზიცია დაეხმაროს ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ კარგად ვიცით, ბერკეტი ვის ხელშია? ჩვენ შეგვიძლია ერთადერთი რამე, ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ ეფექტიანად, სწორი სტრატეგიით, იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება შევცვალოთ. ეს არის ერთადერთი, რაცაც ოპოზიცია უნდა აკეთებდეს, ეს არის ერთადერთი ამოცანა, მათ შორის, რომელიც აქვს ჩემს პოლიტიკურ პარტიას. ლელოს ერთადერთი ამოცანა ეს არის, რომ ქვეყანაში ჩვენ შევცვალოთ ვითარება, შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს ის ალტერნატივა, რომელსაც ელოდება საქართველოს მოქალაქეების 60%-ზე მეტი, რომელსაც არც ქართული ოცნება უნდა, არც ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება უნდა ხელისუფლებაში და ელოდება კონკრეტულ შეთავაზებას, კონკრეტულ გეგმას. როგორ ვაპირებთ ჩვენ იმას, რომ ამ ქვეყანა მარტო კანდიდატის სტატუსი კი არ მიიღოს და მე შემიძლია დღესვე, ეხლა წინასაარჩევნო პერიოდი არ არის, მაგრამ შემიძლია დღესვე გავცე წინასაარჩევნო დაპირება, რომ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში, ჩვენ თუ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი რამდენიმე თვეში, ჩვენ დემოკრატიული არჩევნები თუ შევძლებთ ამ ქვეყანაში და შევძლებთ აუცილებლად ხელისუფლების შეცვლას, ეს ქვეყანა არამხოლოდ კანდიდატის სტატუსს მიიღებს, არამედ სწრაფი ნაბიჯებით დაიწყებს მოძრაობას იქითკენ, რომ ჩვენ გავხვდეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. ჩვენ კანდიდატის სტატუსი კი არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება, რომ გავწევრიანთ ევროკავშირში და შესაბამისი რეფორმა განხორციელდეს. ამიტომ ერთადერთი სამოქმედო გეგმა და ლელომ ძალიან ცხადად გააკეთა ამაზე ჩვენი შეთავაზება. ჩვენ მზად ვართ შევქმნათ პროევროპული პლატფორმა ყველა იმ პარტიასთან, რომელიც არც ქართული ოცნება, არც ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას უარი უთხრა უკვე არაერთხელ, მათ შორის ქართული ამომრჩევლის დიდმა უმრავლესობამ, და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ სწორედ ის ძალა, რომელსაც აქვს ხედვა, გეგმები, კავშირები დასავლეთში, რომელიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გავიყვანოთ სამშვიდობოს, რომ ეს ქვეყანა მართლაც გრძელვადიან მშვიდობაში დაცულად ცხოვრობდეს მრავალი თაობა და არა უკან მოხედვით, როდის წაგვართმევენ ჩვენ სიმწრით მოპოვებულ ქვეყანას სახელმწიფო სუვერენიტეტს. ეს არის ჩვენი ამოცანა. მთავარია, როგორც თქვენ აღნიშნეთ და გეთანხმებით, რა თქმა უნდა, რომ მთავარი არის მხოლოდ კანდიდატის სტატუსი, მთავარი არის, რომ ეს კანდიდატის სტატუსი ქვეყანამ მიიღოს იმ რეფორმების სანაცვლოდ და იმ განვითარების სანაცვლოდ, რომელსაც ის განახორციელებს იმედია ზოგადად, რომ ვიქონიოთ იმედი იმისათვის, რომ კიდევ უფრო დაუახლოვდეთ ევროპას, იმიტომ რომ ეს რეფორმები პირველ რიგში ქართულ ხალხს ჭირდება და ის იკეთეები, რომელსაც პირველ რიგში თუნდაც კანდიდატის სტატუსი მისცემს ქვეყანას. აი, რომ ვისაუბროთ და რომ მივუბრუნდეთ, თქვენ ფაქტ ნაწილობრივ უკვე გაეცით ამ კითხვას პასუხი, მაგრამ გადავადებ, ანუ უარს არ ეტყვიან, მაგრამ გადაუვადებენ, რამდენად რეალურია სულ რამდენიმე თვეში ჩვენ ასეთი პასუხი მივიღოთ. რაზეც ჰქონდა თავის სტატუსში ნიკას საუბარ, ნიკა გვარამიას? ნუ პირველ რიგში მივესალმები ნიკა გვარამიას და ვუსურვებ მას იმას, რომ სტატუსებს ციხიდან არ წერდეს ძალიან მალე და დაგვიბრუნდეს და ერთად ვიბრძოლოთ ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ნიკა სჭირდება ამ ქვეყანას და მათ შორის ყველას მინდა შევახსენო, რომ ნიკას დაპატიმრება ეს იყო მათ შორის საბოტაჟი სწორედ ამ ევროპული მომავლის საქართველოს ხელისუფლების, დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან. რაც შეეხება პროცესს, მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ. მე რამდენიმე კვირის წინ, უფრო სწორედ სულ 10-ოდე დღის წინ ვიყავი გლობსეკის ფორუმზე, სადაც ღარიბაშვილის გარდა ვიყავი ერთადერთი ქართველი პოლიტიკოსი მიწვეული ამ ფორუმში მონაწილეობის მისაღებად, და ის, რაც მე იქ ვნახე ჩემი თვალით, ეს იყო, რა თქმა უნდა, უკიდურესად შემაშფოთებელი. თუ ერთ დღეს ღარიბაშვილის გამოსვლამდე ვსაუბრობ ყველა ადამიანი და მე უამრავ ადამიანს ვესაუბრე და ფაქტიურად ვესაუბრე ყველას, ვინც არის გადაწყვეტილების მიმღები ევროკავშირში ამ ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით, ჰქონდათ განწყობა, რომ
ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს საქართველო მიმდინარე წლის ბოლომდე. ღარიბაშვილმა საკუთარი სამარცხვინო გამოსვლით შექმნა ისეთი ვითარება, როდესაც ამ ადამიანებმა ძალიან ნათლად დაინახეს, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება მისი საგარეო კურსი არის უბრალოდ სრულ აცტენაში ევროკავშირის პოლიტიკასთან. თავი რო დავანებოთ იმას, რომ შეუსრულებელია ყველა მოთხოვნა, რომელიც ყველა ძირითადი მოთხოვნა, რომელიც ევროკავშირმა ჩვენ დაგვიყანა. ამ პირობებში მე შემიძლია გითხრათ, პირველი რაც უნდა ყველა იმედი მაქვს, რომ ყველა გაიგებს. ძირფასო თანამოქალაქეებო უნდა გესმოდეს, რომ უარს ჩვენ არ გვეტყვიან კანდიდატის სტატუსის მონიჭებაზე, ანუ არავინ არ გვეტყვის, რომ არ განიჭებთ კანდიდატის სტატუსს, მაგრამ ალბათობა იმის, რომ მიმდინარე წლის ბოლოს გადაწყვეტილებაზე მსჯელობა არ გამართოს, ანუ ღია დატოვოს ევროკავშირმა ეს საკითხი და გადავარდეს ამ საკითხზე გადაწყვეტილების მიღება მომავალი წლისთვის, ამისი ალბათობა არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ პირდაპირ გითხრათ ევროპულმა საბჭომ ამ ვითარებაში, როდესაც არათუ არ შეასრულა არც ერთი მოთხოვნა ამ ხელისუფლებამ, არამედ მთელი რიგი მიმართულებებით, საპირისპირო მიმართულებით წავიდა ამ მოთხოვნებისგან, ხო? ანუ რას აკეთებს დღეს პაპუაშვილი გამოდის და იმის მაგივრად, რომ სასამართლო რეფორმაზე საუბრობდეს, ამერიკის შეერთებულ შტატებს მოუწოდებს სანქციები გააუქმეთო მურუსიძეს და სასამართლო კლანსო, ხო? ანუ როდესაც შენ იმას კი არ ამბობ, რომ მე რეფორმას გავატარებ, ამარ არამედ მიყვები ამ კლანს, შეიძლება ითქვას ფაქტიურად პოლიტიკურ სამარეში და ამბობ, რომ დიახ, ბოლომდე ჩავყვები ამ კლანს, იმიტომ რომ ერთი ვართ მე და სასამართლო კლანი. ასეთ ვითარებაში ევროპულმა საბჭომ რო იმსჯელოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე მიმდინარე წლის ბოლოს, ხადია პოზიტიურ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. ამიტომ მე არ ასე ვთქვათ, ვხედავ იმ შესაძლებლობას, რომ გადაიდოს ეს მსჯელობა. ეს მსჯელობა თუ გადაიდება, ხადია, რომ არანაირი აზრი არ ექნება გადადებას, ასე ვთქვათ, არჩევნებამდე პერიოდისთვის, ანუ არჩევნები გახდება მაშინ, ასე ვთქვათ, გამზომის, სწორედ იმის სტატუსის მიდის და ერთი რამ მინდა ვთქვა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. მე კიდევ ერთხელ ნურავის ნუმოატყვებს და ვერც ატყუებს ქართული ოცნება ამ პროპაგანდით ხალხს, რომ თითქოს ოპოზიციას ამ ვიღაცას არ უნდა, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ქვეყანამ. სისულელეა ეს უბრალოდ, მარტივად რო ვთქვათ, უბრალოდ ეს არის სისულელე, რატო აგიხსნით? იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსი რომ მივიღოთ ჩვენ, აი მოხდა სასწაული, დახუჭეს თვალები ყველაფერზე, რაც ხდება და გეოპოლიტიკური იმდგო, ასე ვთქვათ, რაღაც მოსაზრებებით თქვენს, რომ მივანიჭოთ კანდიდატის სტატუსი საქართველოს, ყველას გვესმის, რომ არანაირი მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე არ დაიწყება ქვეყანაში არჩევნებამდე. ანუ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები იქნება ან წინაპირობა კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის, ან წინაპირობა მოლაპარაკებების დაწყებისთვის გაწევრიანებაზე. და სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები არის ის, რაც ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება. პირველ რიგში გვჭირდება საქართველოს მოქალაქეებს, იმიტომ რომ ეს არის კონსტიტუციით დაცული უფლება, თითოეული საქართველოს მოქალაქეს თავად აირჩიოს თავისი ხელისუფლება. და მეორე, რა თქმა უნდა, თუ საუბარია ოპოზიციაზე, დიახ, ჩვენი ამოცანა არის ამ ხელისუფლების შეცვლა სწორედ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების გზით და მათ შორის ეს არის ჩვენი მთავარი ერთ-ერთი ცხადია მოთხოვნა და საზრუნავი უახლოეს მომავალში. ძალიან დიდი მადლობა. არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები იქნება ის ძირითადი საკითხი და სწორება იქნება ევროკავშირს ამ არჩევნებზე, რაც საბოლოო ჯამში მათ ალბათ გადააწყვეტინებს უკვე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, როგორი იქნება მათი პოზიცია. ნახოთ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, როგორი იქნება საბოლოო პოზიცია და გადაუადებენ თუ ჩათვლიან ამ ეტაპზე მნიშვნელოვნად საჭიროდ, რომ საქართველოს ეს კანდიდატის სტატუსი მიანიჭოს, რომლისთვისაც და რომ იღწვის საქართველო. მე ისევ ევროკომისიის პრეზიდენტის სიტყვებით დავასრულებ თქვენთანაც ამ დიალოგს, რომ ევროპის კარი ღია, ახლა ჯერი საქართველოზეა, მართლაც ჯერი საქართველოზეა პირველ რიგში იმისათვის, რომ შეასრულოს რეფორმები და დაუახლოვდეს ამ რეფორმებით და თავისი განვითარებით, დიახ, ევროპას. არამხოლოდ საქართველოზე არის ჯერი, ასევე რომ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ დემოკრატია, რომ ჩვენ შეგვიძლია როგორც საზოგადოებას ვიცხოვროთ ისე, როგორც ცხოვრობენ ევროპული სახელმწიფოები, რაც ნიშნავს დემოკრატიულ, მათ შორის დემოკრატიულ არჩევნებს და დემოკრატიული არჩევნებით ხელისუფლების შეცვლას. ძალიან დიდი მადლობა. სალომე სამადაშვილი ლელო საქართველოსთვის იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.